მე ვარ კატო და 6 წლის. მე ვარ ანასტასია და ვარ 12 წლის. ჩვენ ვთხოვთ აქონდროპლაზიის წამალს, რადგან ჩვენთვის ჩვენ გამოჯანმრთელდეთ. ხო და კიდე გავიჯანმრთელეთ. ხო. ბავშვი სკოლაში წავედეთ. კი. ეს მახალვაში 6 წლის კატოს დედა, ჩემ შვილს აქვს აქონდროპლაზიის დიაგნოზი. მე ვარ ხატია ხურციძე, 36 წლის. ჩემ შვილს აქვს აქონდროპლაზიის დიაგნოზი. ეს არის ნიტა ჭაღალიძე, 4 წლის. მე ვარ ლევი მალაღმაძე, 25 წლის, 12 წლის ანასტასია მალაღმაძის და 2 წლის ბარბარე მალაღმაძის мама, რომლებსაც აქვთ დიაგნოზი აქონდროდისპლაზია. სალამა ბერიძე, გაბრიელის დედა. გაბრიელი არის 2 წლის და გვაქვს აქონდროპლაზია, რომელიც დაუდგინდა. ჩემი საყვარელი ბიჭუნა. შენ რა სითხოვდი კატო აქციაზე? თუ შეიძლება ხმა მაღლა თქვი რომ გაიგონოს. თუ შეიძლება წამალი. შენ გჭირდება წამალი? კი. აბა გასწორდეს. რა დიდის გავეც. აა მედიკამენტის შესახებ მეც გავიგე რამოდენიმე წლის წინ, ანუ კატოს დაბადების შემდეგ გავიგე რომ იყო მუშაობის პროცესში მედიკამენტი, ტესტირების პროცესში და ამას ადრე თუ გვიან რა თქმა უნდა მიიღებდი. შემდეგ უკვე როდესაც ეს მედიკამენტი აღიარა EMA-მ და FDA-ი, მე უკვე რა თქმა უნდა მეც მომეცა იმის იმედი რომ ეს წამალი საქართველოში შემოვიდა და ჩვენი ბავშვები ამას მიიღებდნენ. ეხა ჩვენთვის ეს წამალი არ იყო, მაგრამ ამას არანაირი მნიშვნელობა არ ქონდა ეხა რეალურად, რემეც ჩემი შვილი და ყველას უყვარს თავისი შვილი ისეთი როგორიც არის. თუმცა თუ კი არსებობს მართლა ამ იშვიათი დაავადების მედიკამენტი, ხო? ამ წავედით, ანუ მსოფლიო ვითარდება, მედიცინა ვითარდება და რატომ რეალურად, რატომ არ უნდა ქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ბავშვებმა გაიუმჯობესონ მართლა მათი მდგომარეობა, ხო? ეხა კატო იქნება მეტრო ნახევარი იქნება თუ მეტრო 30 იქნება, ამას მნიშვნელობა არ აქვს. აა ჩემთვის შეიძლება როგორც დედისთვის არ აქვს მნიშვნელობა, თუმცა მისთვის ეხა ეს ბევრად უფრო მოქნილს გახდის, რეალურად ის ტკივილები, რაც ეხა დაწყებული არ აქვს, იმიტომ რომ იმ პროცეს იმ ზრდის ეტაპზე არ არის გადასული და უკვე როცა თქვათ გახდება 7-8 წლის და ეს ტკივილები იმატებს მანამ სანამ ზრდის პროცესი დასრულდება, ხო? მარტო მართლა ხო სიმაღლეში ზრდა არ არის რეალურად. იმ ხრტელზე არის საუბარი, რომელიც თქვათ ფეხების გარდა აქვს სხვაგანაც, ხო, გუნკერთან სახეზე თავაქალის ხრტილები, ხო? და ამიტომ, რა ვიცი, ჩემ მნიშვნელოვანია, რომ რეალურად მათი ყოფა გაუმჯობესდეს. ეხლა შეიძლება ჩვენ გადაყოლილები ვართ, მაგრამ მათ დამოუკიდებლად უნდა შეძლონ შემდეგ ჩვენს გარეშეც ცხოვრება, ხო, რეალურად. ზოგადად სიმაღლის პრობლემა არასოდეს არ ქონია არც მე და არც ჩემს მეუღლეს და არც მაგის გართულება. უბრალოდ ბავშვს არ აქვს ხტილები, კუნთები აქვს დაჭიმულ პოზიციაში და აქედა გაუდინარი აქვს ტკივილები. აი ზუსტად 10 მეტროსო გაივლის, მე ყოველ საღამოს მასაჟს უკეთებ კოჭების მიდამოში და წვივებზე, იმიტომ რომ ტკივილები აქვს. მე 6 კლასელი ბავშვია და სკოლაში ვწავა, ხოლმე წავყვებიო, აი ხელით გავატარო. სულ ახლა მე 6 კლასელი ბავშვი მასაც უკვე ერიდება, რომ ხელში ავიყონ და ვატარო. სიარული უნდა, ველოსიპედი უნდა, ველოსიპედი უნდა, მაგრამ ეს ყველაფერი არ შეუძლია, იმიტომ რომ აი ზუსტად ერთი წუთიო აქტიურად იაქტიუროს, ეგრევე ტკივილები ეწება. კოჭის არეში, წვივის არეში ღამე, აი ღამე ტკივილის გამო იღვიძა, სამდეჯერ გაუგვიძებია ჩემი თავი, რომ ტკივა мама და რა ვქნა. აუშვი. რაფერს ვიცი. ზუსტად 10-12 წელიწადი ამ სიტუაციაში ვარ ჩართული. დღეს არავის შეულაცხმას არ ვაყენებ, მაგრამ დღეს ბათუმში რომ ექიმებმა ამ წამლის და ამ დიაგნოზებიდან იმაზე მეტი მგონი ჩვენ ვიცით ამ მშობლებმა და აი კვლევებში პირდაპირ მნიშვნელობით ლაბორატორიაში არ ვახცდებ ზე
ჩართულები, მაგრამ ამ წამალის შედეგები მიცდება. და ამას ველოდებოდი დაახლოებით 5 წელია ველოდებით, რომ ბოლო კვლევა ჩატარებულიყო და წამალი გამოსულიყო და წამალი ყოფილიყო ხელმისაწვდომი. ეს წამალი ბავშვს გაზდის ხტილს. აი როცა ხტილი გაიზდება, ძვალი თვითონ ძვალი ძვალზე, მენჯის ძვალი ძვალზე აღარ იმოძოებს, აღარ ექნება ტკივილი, აღარ გასწდება მენჯები. რაღაც პერიოდის შემდეგ თუ ეს სამალი ამ ბავშვებ არ მიიღეს, ასე ამიხსნა თურქეთში ექიმმა, თბილისში ექიმმა, რაღაც პერიოდის შემდეგ ბავშვს თუ ეს სამალს არ მიიღებს და ეს ხტილი არ გაიზარდა, დაჭირდებათ იმპლანტი, ჩვეულებრივი ხტილის ადგილას იმპლანტი. ეს იმპლანტი იქნება ერთჯერად. მაგალითად ჩვენ წელიწადში გჭირდება 200,000 დოლარი ამ წამლისთვის და სახელმწიფოს 10 წლის განმავლობაში. სახელმწიფოსთვის ეგ თანხა მართლა არ არის პრობლემა. არანაირად, იმიტომ რომ ისეთ რაღაცები კონცერტებში, ნაგვისურნებში, რაღაცა ისეთ რაღაცებში ხარჯება თანხა, რომ მე მგონი წამლისთვის არ უნდა იყოს ასეთი ამბავი. მგონი არასწორია ეგ. იმიტომ რომ დედები მეც რამოდენიმე ღამე იქ გავათი, ეხლაც მივდივარ თბილისში, რომ ღამე გავათიო დედებს შევენაცვლო და იქ ვძინავს კანცელარიასთან ვიძინებ. იქ ვარ დღისით ღამით, რომ იქნებ როგორმე ჩვენი ხმა მივაწვდინოთ და იქნებ გვერდში დაგვიდგეს მთავრობა. ჯერჯერობით არანაირი სერვისი არ გვაქვს სახელმწიფოსგან, ანუ ვითხოვთ ეხლა, რომ მისცენ სტატუსი, მისცენ ამ ბავშვებს, ასევე მისცენ წამალზე დაფინანსება, რომელიც მართლაც სასიცოცხლო ამ ბავშვებისთვის. მოკლედ ეს წამალი ძალიან ჭირდებათ რა ამ ბავშვებს. მარტო ზრდისთვის არ არის ეგ და არ არის პრობლემა მარტო ზრდა. ძილში გვაქვს ძილის აპნოე ჩვენ. ანუ ღამით ითიშება რამოდენიმეჯერ. ეგონებათ, რომ არ იმაშვება რა, ბავშვი არ კონტაქტ, არ სუნთქავს, ვაღვიძებ ხოლმე და ასევე გვაქვს გულის პრობლემა, ხშირად ეღლება გული და ძირითადად ხელში დამყავს. ეს ბოზორიტიდი ყველაფერს აწესრიგებს ამ პრობლემას. და ის თუ მიიღო ბავშვმა 10 წლის განმავლობაში, სანამ ზრდის ზონები დაეხურება, ну, ყველაფერი მწყობში იქნება რა, ყველაფერი კარგად იქნება ამ ბავშვებს. დღევანდელ სიტუაციდა გავმდინარე, აი ის 12 წელი ჩვენაც გავიარეთ, საზოგადოება ვერ აღიქონდა, მხოლოდ რასთან ქონდა საქმე. ეს იყო ინფორმაციის არქონის გამო. წარმოგიდგენიათ, ბოლო 5 წლის განმავლობაში ვიცი ამ დაავადებაზე მე სამომწვევი ინფორმაცია, თორე მე ძალიან რთულად არ არსებობს ინფორმაცია ქართულ ენაზე, არ არსებობს ინფორმაცია მიიღო საქართველოში აქონდროპლაზიის თაობაზე. ჩვენ თვითონ დამოუკიდებლად შევლები რაღაცებს, ახერხებთ რაღაცა უცხო საიტებზე შევდივარ, რაღაცა უცხო ამერიკულზე, იქ ვეძებთ ინფორმაციას. საზოგადოება ზოგადად უფრო როგორ იყო იცი, აი უფრო შეცოდვების თვალით ყურებდა რაღაცა, აი ნახე პატარა ბავში, ნახე რა პატარა. რამდენი წლისა რო შემეკითხებოდი რამდენი წლისა, 7 წლის, 10 წლის მოეთყოდი, უი ასე პატარა, არ გავს ამას. მაგრამ აი ზუსტად ამ 20 დღის შუალედში ძალიან შეიცვალა და ძალიან ყურადღებიანი გახდა ხალხი. მე ვფიქრობ ეს იმის გამო ხდება, რომ არ ქონდათ ინფორმაცია და არ იცოდნენ ამ ყველაფერს. ზუსტად კიდევ ერთხე დავბრუნდები იმას, რომ ეს მოთხოვნა მშობლების, ეს მიტინგები, რომელიც იმართება, ზუსტად ამის წინაპირობა იქნება, რომ შემდეგში რო დაიბადება ბავში, შემდეგში რო იქნება კიდე ახალი სიცოცხლე, რომელსაც ექნება აქონდროპლაზია და იმისთვის გზა უკვე გაკვალული იქნება, იმას პრობლემა არ იქნება. საზოგადოების ამოკიდებულება, რა თქმა უნდა, თავიდან პატარა ასაკშიც, როცა გამოხატული იყო, რომ თავი საკმაოდ დიდი ქონდა ტანთან შედარებით, მოდიოდა რაღაც კომენტარები, რჩევები, რომ რაკეტის ნიშნები აქვს თქვენ შვილს, რაღაცა წამალს ხალხურ მედიცინას მასწავლიდნენ ქუჩაში გამულელები და ესე შემდეგ. და ასევე, ანუ ცნობიერების თვალსაზრისით, რეალურად საქართველოში, რადგან ცოტა არის ეს ბავშვები, ხო, ისეც ექიმების კუთხითაც კი ექიმებიც არ იყვნენ რეალურად ინფორმირებული. როცა ბავშვი მიყავს რეალურად ექიმთან, სხვადასხვა ჩივილებით და ექიმიც კი ვერ ხვდება, ვერ არქმევს ამ დიაგნოზ სახელს. რაც აქციების შემდეგ ახლა რეალურად მანამდე თუ კითხავთ, ესე არაკვირდებოდნენ და მხოლოდ თქვათ რამოდენიმე, ანუ იყო შემთხვევები აკვირდებოდნენ, მაგრამ ვერ ხვდებოდნენ. და აქციების შემდეგ აი დარწმუნებული ვარ, რომ ქვეყნის თქვათ
90%-მა არ იცოდა ამ სინდრომის შესახებ, მაგრამ იქედან ალბათ 70%-მა მაინც გაიგო, რომ ეს ბავშვები არსებობს საქართველოში და ამას ჰქვია აქონდროპლაზია. და დღესაც თუნდაც ქუჩაში გააყოლებენ თვალს, უკვე ღიმილით, რაღაც სიყვარულით, ხვდებიან, რომ ეს ბავშვი არის, ვისთვისაც დღეს თქვათ მშობლებით განან და ითხოვენ წამალს. ცნობიერების ამაღლების კუთხით ამ აქციებმა ძალიან დიდი შედეგი გამოიღო და დარწმუნებული ვარ, ყველამ გაიგო საქართველოში, დიდმა თუ პატარამ, ბავშვებმაც კი, იმიტომ რომ ბავშვებიც ისე აყოლე, მანამდე თუ აყოლებდნენ ზერას ამ ხელათავი აქ, რა პატარა არის, რატო არის ესეთი პატარა, დღეს თითქმის კითხვები ესე აღარ ვიცი, რატო არის ესეთი პატარა, 6 წლის რო არის, კითხვას აღარ სვამენ, იმიტომ რომ ბავშვების ჩართულობა სოციალურ ქსელში და ტელევიზიაში იმდენად არიან ბავშვები ჩართული, რომ მათაც კი გაიგეს ამის შესახებ ინფორმაცია.